ასე რომ დავდივარ და რო ვიღებ ხოლმე რა. ამ შემთხვევაში ეხლა მიყურებთ, რა თქმა უნდა, პოლიცია რა. ხო და მაგას ვიძახი, რომ მეცინება რა, ეხლა მართლა ეხლა იმათმა ხომ არ იციან მე ვინ ვარ, რა ვარ, რას ვაკეთებ, რა მინდა რომ გავაკეთო. ხო და ეს რა მინდა რომ გავაკეთო, სანამ გაიგებენ, მანამდე ჩვეულებრივად რა მაჩერებენ და მეუბნებიან ვინ ხარ რა, ეხლა აი მაგათ გონია რომ ან დამდები ხარ წამლის, ან ავღები ხარ რა. ნუ კაი, ეხლა ჩხეკვას ჩაატარებენ ამ დათვალიერებას. ხო, რავი, მიხარია ის, რომ კანონს აღარ არღვევენ. ანუ აღარ მეძალავებიან, არ მიჭერენ და არ მეჯაჯგურებიან და არის ქონიათ ეგ შემთხვევა, უბრალოდ უფრო დაიმახსოვრეს. ალბათ მეც გავიზარდე რა, რომ საჯიკაო არა ვარ რა, ალბათ აღარა ვარ ის ბავშვი, რომ მეჯიკაოს ალბათ ხო. თვითონაც ალბათ უტყდება თავმოყვარეობა აწუხებს. ფიქრობ. ხო, ან მართლა გამოსწორდნენ და ვერ იქნებ მე არ მინდა, მაგრამ ერთს ვიტყვი, რომ დათვალიერება ნორმალურად ხდება ხოლმე. ხო და როცა რჩებიან ან ყველაფერს მერე მეუბნებიან, რომ ესაო. აქ რა გინდა, რას აკეთებ, რა ხდება? და უხსნი რომ აი რას ვაკეთებ და როგორ ვაკეთებ და ჩემი ბოლო ვიდეო გადაღებულებს რო გავხსნი ხოლმე იმ ჩემს იმას, რა ქვია. ტელეფონს რო გავხსნი ხოლმე და შევდივარ გალერეაში, იქ ვანახებ მთელ ჩემ იმებს, რა ქვია, გადაღებულებს. მერე ვანახებ დასნე ჩემ გვერდს, მეთქი თუ გამომიწერ მიყურეს, მაო მეტი არაფერი არ მინდა. ხო, აი ეს არის ხოლმე რა. ნუ ამით იმის თქმა მინდა, რომ მეცინება რა, ხოლმე რომ ჯერ სანამ გაიგებენ ვინ ვარ, სანამ გავეცნობი კარგად და სანამ დამიმახსოვრებენ, ვინც ახლა დამიმახსოვრა, ხო სუპერ რა, მადლობა გათვალისწინებისთვის და ყურებისთვის და ვინც არ მიცნობთ კიდე არაა პრობლემა რა. გამიცნობთ, მაგრამ მე გპირდებით არასოდეს არ მექნება რაღაცა უკანონო, ისე რომ მე კანონი დავარღვიო რა, უკანონოს გულისხმობ თუნდაც დანას, ისე რომ მე კანონი დავარღვიო. კანონის ფარგლებში უკანონობას არ დავარღვევ, მაქსიმალურად ვცდილობ. ძალიან ფრთხილი ვარ და ჩემს ვიზუალს, მოდი ესე გეტყვი, ჩემი ვიზუალით ნუ მშელობ. ხო, რომ რაღაცა საეჭვო ტიპი ვარ და ასე შემდეგ. არა უშავს, უბრალოდ ჩვეულებრივი პიროვნება ვარ რა. გაგეცნობი კიდევაც და ადამიანურადაც და მიყვარს ურთიერთობა ყველა კაი ხალხთან და პოლიციელი რო ხარ იმას არ ნიშნავს რომ ბოდიში და მეზიზღები. ცუდი საქციელი მეზიზღება თორე ახლა. მანერები და უფრო სწორედ მანერები და ცუდი საქციელი მეზიზღება თორე ჩესტი, მუნდირი და სამსახური კი არ მეზიზღება. არასწორი საქციელები მეზიზღება და არასწორი მნიშვნელობა არ აქვს, ვინც არ უნდა იყოს, გინდაც აი, რა ვიცი, ქუჩა იყო ეს, გინდაც საავადმყოფო იყო ეს, იქაც თუ მანერები არასწორი არის და რაღაცა, რატო უნდა მიყვარდეს და რატო უნდა ცემდე პატივს. ასე არის პოლიციაც ჩემთვის რა. მომექცევა უხეშად, პატივისცემას დაკარგავს. არ მომექცევა უხეშად და როგორც ადამიანს მე ისე მომექცევა, ძაღლიშული ვიყო თუ რამე ზედმეტი ვიფიქრო მის მიმართ. არასოდეს არაფერს არ ვიფიქრებ. მაგრამ თუ იმას ვიტყვი, რომ შენს მხრიდანაც არ უნდა იყო ეს ინიციატივა, გეთანხმები. მაგიტო ვიძახი ხოლმე, გააჩნია თქმას, როგორ მიმართავ. შენ თუ უხეშად მიმართავ, ხო? ლოგიკურია ის თავშეურაცხყოფილად გრძნობს და ფიქრობს, რომ არ ვიმსახურებ უხეშად მიმართვას. რა ვიცი, აი ეს გაითვალისწინე და ნუ მიმართა უხეშად. თუ უხეშად მოგმართავს, კანონის ფარგლებში მოექცე, ამოიღე, გაუშვა შოლე ჯარიმა და ჩაუდე ჯიბეში და დაემშვიდობე და უთხარი, ახარ წადი, ვისაც გინდა იმას ებლატავე რა. აი ესე მარტივად ეხლა თუ ხელი დაგარტყა, გარშე კიდე კანონი გიცავს რა ხელის დარტყმაზეც რა, ამის თქმაც მინდა და ნუ ეუხეშებით რა, ეს ნუ გაქვთ გამჯდარი რა, რაღაცა რომ აი რაღაცა ეუხეშები შიშთესავ. კი ბატონო, დათ ესე. მაგრამ გაბოროტდება ის ადამიანიც რა, ფიქრობს რომ ბარემ სროკზე მივდივარ და რაღაცას დაგარტყავს რა და წავა დიდ სროკზე და ან გადარჩები, ან არ გადარჩები ისიც სულელი იტყვის რომ აი დავარტყი, დარტყმა მინდოდა და ამ დროს თურმე შემომაკვდა. აი ეგ ესეც შეიძლება რა, მასე მოხდეს და მაგიტომაც არის რომ უბედურება მოხდეს რა, ანუ პოლიციელის მიმართ ვიძახი რა მე ამას. მიმართვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა როგორ მიმართავ და თუ მიმართავ ნორმალურად ადამიანურად, რა თქმა უნდა ისიც ნორმალურად ადამიანურად უნდა დაგემორჩილოს. თუ არ დაგემორჩილა უკვე ხვდები რომ ქაჯი არა და არ დამორჩილები შესაბამისად გამოუწერი ქვით არის შეავსე ჩაუდე ჯიბეში და ტრაქშ-პანჩო გამოვარტყი და გაუშვი. და ისავლის მერე ჭკვას რა, მეტი არაფერი არ უნდა რა იმას ჭიდაობა და რაღაცა თუ რამე ინტერესი არა გაქვს მის მიმართ რა, მეტი არაფერი.